ჩვენ ასე თუ ისე გასულ ლექციაზე ვილაპარაკეთ გარკვეული წარმოდგენა შევიქმნით სამებაზე. მაგრამ სანამ გადავიდოდეთ მეორე დარგზე ქრისტიანული ღვთისმეტყველებისა, ეს არის ქრისტოლოგია, აი ცოტა კიდევ რაც დაგვრჩა, ნუ ბევრი რამე დაგვრჩა, რა თქმა უნდა, უთქმელი. რისი თქმა მე თვითონ არ შემიძლია, მაგრამ რის თქმა შემეძლოდა მე ვთქვი. ამიტომ რამდენიმე საკითხზე გავამახვილებთ ყურადღებას. ჯერ ერთი და ეს ამება ახალ თქმაში არ იხსენება არსად. ხოლო ჩამოთვლით. ისიც რამდენიმე ადგილზე. მამა, ძე, სულიწმინდა. როდესაც ლაპარაკენ ათრიზღებაზე. რაც შეეხება ძველ თქმას, მით უმეტეს აქ ეს სიტყვა სამება წარმოუდგენელია რომ იხმარებოდეს, იმიტომ რომ თუ ახალ თქმაში ჯერ კიდევ არ იხმარება სიტყვა, მაგრამ ინტუიცია სამებაზე, სამპიროვნულ ღმერთზე არსებობს, ძველ თქმაში ეს არ არსებობდა, ოღონდ რაღაც მინიშნებით მაინც არის გამოხატული. რადგანაც ჩვენ ვამბობთ, რომ მთელი ბიბლია არის ღვთისშთაგონებული წიგნი, ამიტომ რაღაც ეშმარიტებები იქ გამოჟონავს ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ვერბალიზებული ისე იმ დონეზე, რომ ნებისმიერმა კითხველმა, ნებისმიერი კითხველი მიხვდეს თუ რაში აქვს საქმე. პირველივე მუხლებში ძველი აღთქმის, სადაც ლაპარაკია ქვეყნიერების შექმნაზე, შესაქმნაზე, იქ ჩანს ეს ამება რა სახით. და ღმერთმა თქვა, ღმერთი, რომელსაც შემდეგ მამა ერქმევა, თელს ბიბლიის ძველ თქმაში, თქვა და რო თქვა, აი ამ სიტყვამ წარმოშვა რაღაც. აი ეს სიტყვა არის სწორედ ის, რასაც ჩვენ მეორე წევრს უწოდებთ. იოანეს სახარებაში ქრისტეს ეწოდება სიტყვა, ჩვენ ვიცით რა, პირველიდან იყო სიტყვა. სხვა შორის, აი ეს ანალოგია, რომ პირველიდან ღმერთმა შექმნა ცა და მიწა, აი აქაც ესეც იოანეს სახარებას ასე იწყება, პირველიდან იყო სიტყვა, ეს სიტყვა იყო ღვთისათან და შემდეგ. ამიტომ ღმერთმა რაც თქვა, მისი ნათქვამია სწორედ ძე. ამგვარად არის გამოხატული მამისა და ძის ურთიერთობა. შობა კიდე სხვა არის, რა თქმა უნდა, შობა კიდე უფრო გვაახლოებს ჩვენ ამ ურთიერთობასთან. მაგრამ სიტყვას, რა თქმა უნდა, ადამიანთან არის დაკავშირებული და ეს მისი, ასე ვთქვათ, ამონათქვამია და მის, შეიძლება ითქვას, ბუნებას გამოხატავს ასე თუ ისე. რაც მაქვს მე შიგნით, სიტყვით გამოითქმება და შეიძლება ჩვენ თქვათ, რომ რაც ვარ მე, ის არის ჩემი სიტყვა, ან პირიქით, რაც არის სიტყვა, ის არის ჩემი არსება, ჩემი შინაგანი მდგომარეობა. ნუ აი ახალ თქმაში ქრისტე ხშირად ამბობს: მე ვარ მამაში და მამა ჩემში. ნუ გასაგებია რა, რაზეა ლაპარაკი, აქ არის სულ იგივეობა, სულ იდენტობა. მაგრამ იდენტობა არა ჰიპოსტასური, არა პიროვნული, არამედ ბუნებითი იდენტობა. რომ რადგან მე მამაში ვარ, მე მის ბუნებაში ვარ და მამაც არის ჩემს ბუნებაში. აქ არის სრული იდენტობა გამოხატული. ეს ერთი. და ახლა სულიწმინდა სად არის იმ პირველ შესაქმნის იმ სტრიქონებში? სულიწმინდა ჩანს იქ, როდესაც ლაპარაკია, რომ მიწა იყო ასეთი და ასეთი. იმედია თქვენ დაიწყეთ კითხვა ბიბლიისა და ეს უკვე წაკითხული გაქვთ. მოთხრობული გაქვთ ეს. მიწა იყო ასეთი და ასეთი, და ქაოტურ მდგომარეობაში იყო ეს მიწა. უხილავი იყო და არაფერი არ ჩანდა, იქ ისეთი სიტყვებია გამოყენებული, რომელიც გარკვეულწილად მიუთითებს უხილავებაზე და სიცარიელეზე, რომელიც სამყარომდე არსებობდა ქვეყნიერებაზე. რა არის ეს სიცარიელე, ახლა დაართულია მისის. ახლა ვკითხულობდი აქ ბიბლიოთეკაში ერთ წიგნს, სადაც ლაპარაკია, რომ ქრისტიანული თეოლოგია არასოდეს არ ფიქრობს, რომ რაღაცა მიღწეულია მის შემოქმედებაში. ქრისტიანული თეოლოგია ამბობს, ღვთისმეტყველება ამბობს, ანუ ქრისტიანული ფილოსოფია ამბობს, რომ სამყაროს მიუწვდომელი და სწორედ ამ ცოდნით არის სავსე ეს ქრისტიანული თეოლოგია. აი ამის ცოდნა არსებობს. ამის ცოდნა, როცა არა გაქვს, შეიძლება არაფერი არ იცი. მაგრამ მე ვიცი ის, რომ ამას ვერასოდეს მივწდები, იმიტომ რომ ბუნება ამ სამყაროსი არის შეუცნობადი. აი ეს ცოდნა, ასეთი ცოდნა აქვს ქრისტიანულ ფილოსოფიას. მიწა იყო ასეთი და ასეთი და
სული ღვთისა იქცეოდა წყალთა ზედა. იქცეოდა, ეს სული წმინდა. მაშინ მამა გამოჩნდა, რომელიც ამბობს სიტყვას, სიტყვა არის ძე. და ეს სული წმინდა არის, ვიცით რაც არის. თუმცა არსებობს თარგმანები, ამ ბიბლიის თარგმანები, სადაც სულზე კი არ არის ლაპარაკი, არამედ ძლიერი ქარი ქროდა უფსკრულზე. ძლიერი ქარი და რუახ სიტყვა ნიშნავს სულსაც, ნიშნავს ქარსაც. ეს რაციონალური თარგმანებია. Ну, რაღაცა კომენტარებში წერია, რომ ამ რუას კიდევ აქვს ასე მნიშვნელობები. სხვა, მაგრამ ამ თარგმნელებს გადაწყვეტს, რომ უმჯობესია ასე თარგმნოთ სული ღვთისა. რუა ელოჰიმ ნიშნავს სული ღვთისა, მაგრამ თარგმნიან ძლიერი ქარი, იმიტომ რომ ელოჰიმს ხანდახან ძლიერის მნიშვნელობაც აქვს. ცოტა ის არის დაჭიმულია ეს ასეთი იდენტიფიკაცია, ესეთი განმარტება ამ სიტყვისა, მაგრამ რაღაც არის. მაგრამ ჩვენ ეს აღარ გვაინტერესებს ახლა. მაშინ მე აი პირველივე მუხლებში გამოვლენილი ეს სამება აი ამგვარად, ამგვარი სიტყვირის სახით. შემდეგ სამება კიდევ საჩანს. აი ერთხელ კიდევ ვამბობ, რომ ეს შეიძლება ცოტა ძალდატანებითი იყოს, მაგრამ აი მეორე შემდგა პირველი შემთხვევა ძალიან კარგია, იმიტომ რომ შემოქმედი ზალა არის მამაში, მამა სიტყვით ქმნის და მე სული წმინდა, ამას ყველაფერს ათფობს, აწესრიგებს, სული წმინდა არის ცხოველმყოფელი, ჩვენ ვიცით არა იქიდან, ამ წამსიდან. წამსიდან ეს ამ შექმნის აცოცხლებს, აი ეს არის სული წმინდა. აი ეს იმპულსია მაშინ. და თქვენ იცით ძველი აღთქმის სამება. ძველი აღთქმის სამება. ო, აბრაამის, საიდან მომესმა, ხო თქვენ? აბრაამის სტუმა, სამი სტუმარი, აბრაამის სამი სტუმარი. და ცნობილია, ფრესკაც არის, ხატებიც უამრავი, შესანიშნავი ხატებია, სხვადასხვანაირად არის გადმოცემული ეს ამბავი, მაგრამ თავი რა არის, თავი აქ ის არის, რომ ეს სამი სტუმარი, რომელიც შორიდან დაინახა აბრაამა და გამოეგება, აბრაამ სტუმარი ჭირდება. რაღაც მოლოდინიც აქვს, იმიტომ რომ წინასწარმეტყველება აქვს, რომ მას შვილი შეეძინება. უბრალოდ მას, რომ ისი შთამომავალი დაიმკვიდრეს ამ ქვეყანას, რაც იგი მხოლოდ მსხემია და მწირი და არაფერი მას არ ეკუთვნის აქ. ასაკი გადასული აქვს, არაბერცია, შვილი არ ეყოლება. ამიტომ სულ მუდამ რაღაცას მოელის, რაღაც სასწაულს მოელის. აი ეს სამი სტუმარი მოვიდა. და მე როდესაც ამ სტუმრებმა რაღაც უთხრა, შენად გვაინტერესებს, მე აბრაამს ელაპარაკება, ერთ-ერთი სტუმარი ელაპარაკება, სამი ელაპარაკება და თითქოს ის ერთია ეს სამი. ასე რომ აქ ისე გამოდის თითქოს ამ სამს, რა თქმა უნდა, სამი ჰიპოსტასი ერთი ბუნების არიან ისინი. ძალიან კარგად არის გამოხატული ეს, მე მგონი ყველაზე უკეთესად ანდრე რუბლევის სამებაში. ძელახმისეული სამება, აი, მოსკოვშია ტრეტიაკოვკის გალერეაში იყო ისა. ეხლა არ ვიცი, შეიძლება ეხლა ეკლესიაში გადაასვენეს. Ну, აი აქ არის შესანიშნავად გამოხატული ეს მათი ერთნაირი ბუნება, ძალიან ფაქიზად არის და განსხვავებული ჰიპოსტასები. სამი განსხვავებული. აი, თუ შეგიძლია წახვალ სახში, აი ეხლა შეგიძლია ნახოთ. აი ეს ხატი. ნახოთ ხატი და დაუკვირდით რა არის. სხვა შორის ამ ხატისგან ამ ხატის შედეგად კიდევ ახალი ღვთისმეტყველებითი რაღაც კანონები შემოდის. იმიტომ რომ ქრისტიანული ღვთისმეტყველება ეყნობა რა თქმა უნდა ძველათმას, ახარებას, წმინდა მამების წერილებს, მაგრამ ერთ-ერთი წყარო არის ხატწერა. ხატწერა, რომელმაც ეს მოიპოვა ესეთი სტატუსი ხატმებრძოლობის დამარცხების შემდეგ. უკანასკნელი კერბო რომ იყო, აი გამოცხადა დოგმატი, რომ ეს არის დოგმატური შემოქმედება და ამიტომ ხატმწერლები არ არიან უბრალო მხატვრები, არამედ ისინი არიან ღვთისმეტყველები. აი ეს. ხო. აი ეს მითხოთ მეთქვა აქ. მე შემდეგ ახალათქმაში როგორ არის ეს სამება? სიტყვა სამების დაუსახელებლად. მათეს ახარებაშია
იონეს სახარებაში, არ ვიცი არის თუ არა, არ მახსოვს კარგად. მარკოსთანაც არის ალბათ და ლუკასთანაც არის. ნათლისღების სცენაზე, არა, რომ გაისმა ხმა, ტრედი გამოფრინდა და დააჯდა მხარზე იესოს ქრისტე, იესო ქრისტე, რომელიც არის იორდანეში. აქ არის სამება ძალიან კარგად გამოხატული. არ არის გართულებული, არ არის ესეთი აღნიშნა, რომ აი ეს სამებას, აი სამებას სიტყვაც არ არის ნახსენები, ხომ გითხარით. ასე აქ არ არის ესეთი განზრახ რაღაცნაირად ჩამოგდებული ეს ისე, რომ აი ამის შემდეგ რაღაც თეოლოგია წარმოშონდეს. ამის შემდეგ გამოდის თეოლოგია რამ სახარების ტექსტის გარეშე კიდევ. ნახო, რა სიტყვებია? რას ამობს ზემოთ სიტყვა? ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელი სათნო ვიყავ მე, ანუ რომელიც მე მოვიწონე. აი ეს ერთადერთია, რომელიც მოვიწონე. აი ეს არის ძე. ხო. და სულიწმინდა მტრედის სახით. აი ასეა. ეხლა ამ სამების შესახებ. ხო, სულ მუდამ იყო ლაპარაკი, რა არის სამი ღმერთია, ტრიტეიზმი წარმოიშვა, სამღმერთიანობა. მაგრამ საქმე ის არის, რომ გითხარით კიდე, ახლა კიდე გავიმეორებთ, რომ ეს სამი ამ შემთხვევაში, სამი იპოსტასი არ არის, ეს სამი რიცხვი არ არის რიცხვების ჯამი. 2 + 1 ან 1 + 1, 1 + 1. არა, ესე არ არის. ესე გარკვეული იგივეა, აქ რაოდენობაზე კი არ არის ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი თვისობრიობაზე. ანუ სამება კი არ არის ჯამი რაიმე რაოდენობებისა. არამედ ეს არის თვისობრიობა, რომელიც ახასიათებს მას. ისე როგორც უნიკალურია სამება თვითონ და მიუწვდომელია, რაც წერან თქვენს. კი რაღაცა, რა თქმა უნდა, ლაპარაკობ სიტყვებით ასე ისე, მაგრამ ეს მაინც მიუწვდომელია და გაუგებარია მაინც ყველას ჩვენთვის. ადამიანის გონება ვერ წვდება ამას. ერთგან გრიგოლ ორბაქიძე წეს გველის პერანგში, რაღაცა იქ კამათია იქ რაღაცა ვილაში. ინტელექტუალების და ეს კანტის თავში არ შევაო. წარმოიდგინეთ, კანტის თავში არ შევაო, აი ესეთი რაღაცა სამებაზე შეიძლება ითქვას, რომ კანტის თავში არ შევა. ნუ კანტის თავი ჩვენი თავია. ეს კანტის რაღაცა გენიალური თავი კი არა, ადამიანის თავი, რომელიც ოპერირებს რაოდენობრივი პრინციპით, ლოგიკით და ასე შემდეგ. მაგრამ სამი რო უდრის ერთს, ეს არის უკვე ისეთი რამე, რაც მართლა არ შევა კანტის თავში. სამი არის გარკვეული უნიკალური თვისობრიობა, ისევე როგორც სამება თავისთავად და ერთიც გარკვეული თვისობრიობაა. ამიტომ მათ შორის იგივეობა ხომ არის ლაპარაკი, რომ უსასრულობაში, ხო აი ესა ლობაჩევსკის არა ევკლიდური გეომეტრია, უსასრულობაში პარალელური ხაზები კვეთენ ერთმანეთს. ასე უსასრულობაში, რომელიც არის ღვთის ბუნება და ღვთის სივრცეები შეიძლება ითქვას, თუმცა აქ სივრცე არ არის მოსატანი, აი ეს 1 და 3 იგივეობრივია. იდენტობაა მათ შორის. აი ეს არის. აი ეს არის. ახლა გადავალთ ჩვენ ახლა ქრისტოლოგიაზე გადავალთ, გავიხსენოთ ჩვენ რამდენიმე სიტყვა, ის მერე გამოგვადგება, რამდენიმე სიტყვა ცნება, რომელიც ნიკეის კრებაზე იქნა ამოტივტივებული არიანელების წინააღმდეგ. ეს ყველა, ვინც იყვნენ იქ, ეს ეპისკოპოსები 318 კაცი იყო, ამბობენ. მაგრამ ეს 318 კაცია ბიბლიაშია ნათქვამი, როდესაც აბრაამმა გაილაშქრა ლოტის გამოსახსნელად, თავისი ძმისწულის გამოსახსნელად, 318 კაცი მის სახლში აღზრდილი გამოვიდა, მეომარი. 318 და ნიკეის კრებაზე 318-ია. ხო, ამას არა აქვს მნიშვნელობა, ცხადია. აი ეს ადამიანები არ იყვნენ უბრალო ეკლესიის მეთაურები, ესენი განსწავლული ხალხი იყო ბერძნულ ფილოსოფიაში. აი ეს ტერმინოლოგია მათთვის გაშინაგნებული იყო და ეს ყველაფერი იცოდნენ. ეს რა ყოფილიყო მაშინ, რა იქნებოდა ტკეპნა ერთ ადგილზე და ვერაფერს ვერ მიახსებდნენ. აი მე გითხარი ხო, დოგმატი უნდა გამომუშავებულიყო, ისეთი დოგმატი, რომელსაც წყალი არ გაუვიდოდა. აი ჭურჭელს, რომელსაც წყალი გაზდის, უძახიან ხალხში, კახეთში წაღვა ბეხვია, წყალი ჭურჭელი გადის, წყალი გადის წყალში, ჭურჭელი წყალს ატარებს. რა ქნა, რაფერ არ გამოდის. ამიტომ ისეთი ჭურჭელი უნდა
უნდა შევქმნათ, რომელიც არავითარ ეჭვებს და არავითარ სხვადასხვა პლურალისტურ აზრებს არ გამოიწვევს. ახლა პლურალისტი კარგია, ხო, პლურალისტურია ყველა ეს სამყარო, მაგრამ აი თორსა დოგმატებს ეხება, აქ უნდა იყოს ყველაფერი მტკიცედ როგორც ფორმულა. შეიძლება კანტის თავში და ჩვენ თავში არ შევიდეს, მაგრამ აი ასეა და რას დავწერე, აი ამას მე მიუბრუნდებით. ხო. აი ეს ორი სიტყვა. უბრალოდ სამი სიტყვა. აი უსია, უსი არის ბერძნული სიტყვა, ნიშნავს არსებას, ნიშნავს ასევე ბუნებას. ჩემი ბუნება, ჩემი უსია არის ადამიანობა. ჩემი უსია, ჩემი ბუნება არ არის ჩემი სახელი და გვარი და ჩემი ჰიპოსტასი, ანუ ჩემი პიროვნება. გამოვლენა ერთ-ერთი აი ამ ადამიანობისა. ყველა თითოეულ ადამიანში ეს ადამიანობა არის მოცემული სრულად და ვერავინ ვერ იტყვის, რომ მე უფრო მეტი ადამიანი ვარ, ვიდრე შენ. რა თქმა უნდა, ამბობენ, მე უფრო მეტი ადამიანი ვარ, ეს კი ადამიანობა, როგორც პრინციპი, ყველგან ყველაში არის თანაბრად. შეიძლება ყური მქონდეს ასეთი, შეიძლება ცხვირიც ისეთი მქონდეს, სხვანაირი განსხვავებული, ასეთი, ისეთი, მაგრამ ეს არის ადამიანობა, მაინც ამით მე ვერ გამოვირჩები სხვებისგან. მაგრამ რაც მე გამომარჩევს, ეს არის ჰიპოსტასის. ჰიპოსტასის, სხვაშორის ეს არის ბერძნული სიტყვა, ჰიპო არის ქვეშ, სტატის არის მდგომარეობა. სუბსტანცია, ხომ იცით სიტყვა? სუბსტანცია, მაგრამ ამ სუბსტანციას sub ai hippo sub stancia ai esa ბერძნული და ლათინური ენა ერთ ოჯახს ეკუთვნის, მაგრამ ამ თავი ეს არ არის, ისინი ძალიან ახლოს არიან ერთმანეთთან. hippo არის sub, ai ეს თარგმნილია, ai ეს hipostasi არის თარგმნილია, ეს substancia, მაგრამ substancias აქვს ხანდახან ბუნების მნიშვნელობა და ამიტომ ხარეული იყო. აღმოსავლელი მამები, ბერძნები ამბობენ, რომ ლათინებსო არა აქვთო ტერმინოლოგიაო. მათვისო სუბსტანცია უსიაც არისო და ჰიპოსტასიც არისო და გამოდის რა, აფერერ გამოდის. გამოდისო ჩემი სუბსტანცია არის ადამიანობა და ისიც გამოდისო ჩემი სუბსტანცია არის ჩემი მეობა. ამიტომ ეს დოგმატები გამომუშავდა წმინდა მამების მონაწილეობით, რომლებიც აღზრდილი იყვნენ ბერძნულ ფილოსოფიაზე. აი ესე. ხო. ეს არის ნა სუბსტანცია, სტასის სტანცია. მესამე სიტყვა. ჰომო უსიოს. ჰომო აქ ადამიანს არ ნიშნავს, ჰომო ეს ბერძნული სიტყვაა, ჰომო ლათინურად ადამიანი, აქ არის ერთი, ჰომო ერთია, ან კიდე თანაბარი. ამიტომ ეს ასე ითარგმნება, ერთ არსი ან თანა არსი. აჰა, თანა არსი, ერთ არსი, არსი. მაშტამე, აი ასეა. სამებაზიროსა ლაპარაკი, აქ ლაპარაკია ერთ უსიაზე, რომელიც ამ სამივეს ახასიათებს, სრულად და ერთმანეთზე არც ერთი მეორე ნაკლები და არც ერთი მეტი არ არის. ვერავინ ვერ იტყვის, რომ მამაში უფრო მეტი უსია ვიდრე ძეში ან სულიწმინდაში. იმიტომ რომ ხო თქვა ქრისტემ, რომ მე მამაში ვარ და მამა ჩემშია. როგორ ეტევა ჩემში მამა, თუ ჩემში უსია ნაკლებია ვიდრე მამის უსია, არა? ხო, ასე. რაც შეეხება ჰიპოსტასის, ეს არის თითოეული პირის გამოხატულება, თითოეული პირის აღნიშნელია, რომლებიც ეს სამივე არის ერთარსი აი ამ უსიაში. ერთმანეთის უბრალოდ რატო ვიტყვით,
ერთმანეთის ერთარსნი არიან ესენი. ეხლა თუ ჩვენ გადავალთ ქრისტოლოგიაზე, ანუ ქრისტეს ბუნებაზე, ამას ავშლით, ესეც დაგჭირდება ჩვენ, რა თქმა უნდა. თუ გადავალთ ეს ტერმინები ჩვენ, რა თქმა უნდა, გამოგვადგება, მაგრამ და ქრისტეს ბუნებაში, ორ ბუნებაში სხვანაირად არის განაწილებული. აი ქრისტე. ორი ბუნება. ანუ ორი უსია. ერთი პიროვნება. ერთი პიროვნება. ეს ორი ბუნება რა არის? ერთი არის ადამიანური ბუნება, მეორე არის კაცობრიობის ბუნება. ახლა ეს თანაარსი უნდა გამოვიყენო ჩვენი სიტყვა, ეს თანაარსი. რატო წავშალე ჰომოუსიოს თანაარსი? თანაარსი, ან ერთარსება. ქრისტე თანაარსია ბუნები თავის მამასთან, არა? სამების პირველ წევრთან. იმიტომ რომ მისგან არის ნაშობი, ხა ნაშობი რას ნიშნავს, რომ ეს განსხვავებული შექმნისაგან, ამაზე ვილაპარაკეთ, მე კიდე ვიტყვით. და მეორე მხრივ იგი არის თანაარსი ჩვენთან, კაცებთან. რადგან ის განხორციელდა, რადგან მან შეისხა ადამიანის ხორცი, ბუნებით სრულყოფილად არის ადამიანი. ერთი ნაწილით ჩვენსკენ არის, მეორე ნაწილით ღვთისკენ არის. და სწორედ ახლა აქიდან დავიმახსოვროთ, აი სოტერიოლოგიური მომენტი სწორედ აქიდან გამოდის. ჩვენ ვინ გვიხსნის? გვიხსნის ის, ვინც ჩვენთან არის ერთი კუთხით, ჩვენიანია, მეორე მხრივ იგი არის აბსოლუტურ და დაუსაბამო და ასე ვთქვათ, უნივერსალურ ბუნებასთან, რომელსაც შეუძლია ხსნა. არა? იმიტომ რომ ადამიანს ადამიანის ხსნა არ შეუძლია, ფაქტობრივად შეიძლება სიცოცხლისგან იხსნას, მაგრამ აქ სულ სხვა ხსნაზეა ლაპარაკი. ეს მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია ქრისტეს, რომელიც იღებს შენ სახეს. აი ერთი ეს მითხოვს და კიდე ვიტყვი რომ ამასთან დაკავშირებით. ერთი ბძენი ამბობს ორმოში ლაფში ჩავარნილი კაცის სახსნელად არ არის საკმარისი რომ ხელი გაუწოდო, ხელთათმანიანი ხელი არ დაისვარო. არა, უნდა ჩახვიდე შენ მასთან ერთად, შემოხვიო ხელი ამ ლაფში და ერთად ამოხვიდეთ. აი ქრისტემ ეს გააკეთა, უბრალოდ მეორე ჰიპოსტასმა ეს გააკეთა. მეორე ჰიპოსტასმა ასეთი ტერმინია კენოზისი. კენოზისი პირდაპირ ნიშნულობით ლათინური ბერძნული სიტყვა ნიშნავს დაცარიელებას, წარმოცარიელებას. ქრისტემ თავისი ღვთაებრივი ბუნება თითქოს უბრალოდ ან ჰიპოსტასი ან რა ვიცი, წარმოცარიელა. დაგლახაკა, მეორე სიტყვაც არის ესეთი, დაგლახაკებითაც თარგმნიან ამას. ანუ ის, რაც მას არ ეკადრება ჩვენ ლაპარაკობთ ასე. ადამიანში, ამ დაცემულ ადამიანში, ამ რა ვიცი რა გითხრათ ხო? აი ესეთი სოფელში, რომელიც ამგვარად არის აღქმული ქრისტიანობის, მე აი აქ მიიღო თავისი სხეული, აქ მიიღო ეს სხეული, რომელიც შემდეგ იტანჯა და ასე და ასე. ის იყო სრული ღმერთი და სრული ადამიანი. აი ახლა საჭიროა, საინტერესოა, როგორ ვლინდება ეს თვითონ სახარების პროცესში, სად არის იგი ღვთაება, ანუ სად ჩანს იგი ღვთაების ბუნებით და სად ჩანს ადამიანური ბუნებით, კაცებრივი ბუნებით. ხო. მაშტამე, ახლა ესე რომ მივატოვოთ ასე, აი ესე წავს ახლოს. აჰა. აი ესე. ეს კენოზისი. კენოზისი ხო ნახეთ, თქვენ მიიღებთ ამ ნაწერს, მიიღებ და კენოზისიც განმარტებულია. ყოველ შემთხვევაში ამ ქრისტიანულმა თეოლოგიამ ამ კენოზისის ამ სიტყვის სახით გამოხატა ის, რაც რეალურად მოხდა. სხვა შორის აი ასეთი კენოზისი და უბრალოდ ჩამოსვლა დაბალ სფეროებში, ეს ინდურ რელიგიაშიც არის, მაგალითად აი მაჰაიანას ინდუიზმში რა არის მაჰაიანა, მაგალითად ბიზუში ვიცი ჩვენ, ვინც ამოწურავს ამ წუთისოფლის, ასე ვთქვათ, ყველაფერს და
უკვე არაფერი არ აკავშირებს მას ამ წუთისოფელთან, ის მე აღარ ხორციელდება და მიდის ნირვანაში. იქ იმის ბედი მე არ ნარიცის. მაგრამ ზოგიერთი ავატარებს უწოდებენ ამას. ზოგიერთი თავისი თავიანთი თვისტომებისთვის, თავიანთი მეგობრებისთვის ისევ ჩამოდიან, რომ დაეხმარონ და აიყვანონ საფეხურზე. არევალებად და რამდენად ტკივნეული უნდა იყოს ის, რომ ისევ აქ მოდის, რომელიც ასე ფესვი ამოიღო და არაფერი არ აკავშირებს ამასთან. და მოდის იმისაც, რომ თავი გაწიროს თავისი ამხანაგისთვის. და ჩვენ სინამდვილეში ეს რა იქნება, რომ როდესაც კლასიდან კლასი რო გადაყავდა, ოი, ჩვენ ბავშვობის დროს, ეს დარჩენა კლასში იყო პირდაპირ რაღაცა კატასტროფული. ვაი, ის დარჩა კლასში, ტოვებენ იმას, ვაი, ვაი. მაგრამ აი თუ ვინმე მაშინ თქვა, რომ მოწაფემ, იქნა მან მეათე კლასში ან მეცხრე კლასში, არა მე დავრჩები იმ ჩემ ამხანაგთან, რომ მე ჩემს მერხთან, რომლისთან ერთად მერხზე ვიჯექი, ჩამოვალ და დავეხმარები, რომ ისევ გადავიდეთ, გადავიყვანო შემდეგ კლასში, რომელიც მე უკვე დაძლეული მაქვს. აი ეს არის კენოზისი. ხო, აი ეს არის კენოზისი. ხო, ეხლა როგორ მოხდა ეს განხორციელება, კაცო, როგორ მიიღო? მეორე პირმა, სამებისა, კაცის სახე, როგორ განხორციელდა? ჩვენ ხო ვიცით, რომ ღმერთმა ადამი შექმნა ღვთის ხატად, ესეც საკმარისია. ეს ღვთის ხატი არის ისეთი წინდი ჩადებული, წინასწარ, რომ შემდეგ მეორე პირს შეეძლოს აი ამ ხატის აღება თვითონ. ასე რომ ეს შეიძლება ითქვას, რომ ღვთის ხატად შექმნილი ადამი არის, ნახავ ჭყალებში რა თქმა უნდა, ჰომოუსიოსო, თანაარსი მეორე პირისა, რომელიც შემდეგ განხორციელდება და მოვაქ. მიიღებს ადამიანის სახეს. ხო, ახლა შეიძლება თქვან, რომ კი, მაგრამ ადამიანის დაცემა ასეც ნაწინასწარმე და გათვალისწინებული იყო ადამიანის დაცემა, როცა ადამიანი ღმერთი ქმნიდა ადამს თავის ხატად, რომ ასე დაემართებოდა, იყო, ყველაფერი იყო ცხადია. ხო, აი ესეც ვერ შევა კანტის თავში, რომ ყველაფერი იყო და უკვე იყო და შემდეგ ეს ხორციელდება თანთან, ან სხვანაირად გამოითქვას ეს. აი მაგალითად ასეთი რამ არის, როცა გემი შენდება, ამ გემზე უამრავი რამეა, რომელიც შეიძლება ამ გემს არ გამოადგეს საერთოდ ცურვის დროს. ნუ კერძოდ კონკრეტულად აი ეს რომ არის ბუშტები, რომ არის რგოლები, რომ არის ჰაერდის სავსე რგოლები ჩამოკიდებული აქეთ-იქით. შეიძლება ისე იმოგზაუროს ოკეანეში ამ გემმა, რომ არ დაჭირდეს ეს, არავინ არ გადავარდეს იქა და არავისთვის საჭიროება არ იყოს ეს არის და მანდ იქნება და იქნება. აი ასე, მაგრამ ის წინასწარი დევს იქ, გათვალისწინებულია. თუ ადამიანს შეუძლია გაითვალისწინოს აი შემთხვევა, რომ ადამიანი შეიძლება გადავარდეს გემბანიდან, გადავარდეს, ღმერთსაც შეუძლია გაითვალისწინოს, ღმერთსაც. ნაკლებია? არა, ღმერთის წარმოსახვაში ყველაფერი დამთავრებულია. ო, ამის წარმოდგენა ძალიან ძნელია. რაში ეს საქმე აქ, ამას ვერ ვერკვირთ. ამიტომ ყველა დეტალი, რაც შემდეგ გამოჩნდება კაცობრიობაში, იქ ჩანასახების სახით არის მოცემული. ასე როცა ლაპარაკია ევოლუციაზე, რაღაცის განვითარებაზე, რაღაც წარმოქმნაზე, ევოლუციაზე კი არ არის ლაპარაკი, აქ არის იმ მარცვლების მანიფესტაციაზე, რომლებიც ჯერ კიდევ გაუშლელი ყვავილით არის შესაქმეში. ამას ლაპარაკობენ შესაქმის დროს, წმინდა მამები ლაპარაკობენ, თუ რა ვასილი დიდს აქვს ეს, რომ რაღაც თესლებია, რომელიც შემდეგ გაიშლება კაცობრიობაში. აი რომ ჩამოვწერე მე ჰომოები, ჰომოეს, ჰომო საპიენს, ჰომო, აი ეს ჰომოები გამარჯობათ, ეს ჰომოები ჩამოვწერე, აი ეს ჰომოები, რა თქმა უნდა, იმ სახით, როგორც ახლა დღეს არის, რომ ყველაფერი გაცნობიერებულია და ყველა ჰომო ვიცი ჩვენ, ჰომო მოლაპარაკე, ჰომო ბრძენი, ჰომო იაღეს კეთებილი, ეს ყველაფერი ადამიანში ღვთის ხატად რო შექმნა, აი იქ იყო მოცემული ყველაფერი ეს. და შემდეგ დროთა ვითარებაში ამის მანიფესტაცია ხდება, დროც ეს არის სწორედ. ვაკვირდებით, რომ ვარდი იშლება,
საიდან იშრება ეს ვარდი ზემოდან არ ჩამოსულა, აი ეს აი პატარა კვირტია, არაფერი არ არის, წერტილია. იშრება ვარდი დროში. აი ასე. ხო. კარგი. ახლა ბიბლიაში კიდევა ეს ღვთისკაცა ღვთის სახელს ღვთის ხატად შექმნა ადამიანი, იქ წერია მსგავსებად. განსხვავება არსებობს, ხანდახან ამას ყურადღებას არ აქცევენ. არსებობს განსხვავება მსგავსებასა და ხატს შორის. ხატი არის ჰიპოსტასური. აი ხო დავწერეთ, არა ჰიპოსტასი რა არის პიროვნული ისა. ხატით ჰიპოსტასურად ადამიანი გაჩენილი ადამი არის დაკავშირებული მეორე პირთან, ძესთან. ძესთან არის. მაგრამ ადამი შექმნილია და არა შობილი მამის მიერ. მსგავსებაში იულისხმება ის, რომ შექმნილი, რომელსაც მადლით, რომელსაც ბუნებით არ აქვს მოცემული ბუნება, ღვთისა რა თანაარსი არ არის. დროთა განმავლობაში მადლით მოიპოვებს ამას. და მთელი ისტორია სწორედ ეს არის, რომ შვილებას მოელოდეს პავლე მოციქულის ქადაგებებში უამრავია, რომ არა მარტო ჩვენ, არამედ ყველა მთელი არსება მოელის ღვთის შვილობას. შექმნილი ვარ, მაგრამ მიზანი რა არის? რომ ღვთის შვილი ვიყო. ჯერ შექმნილი ვარ, მერე მონა ვარ, მერე მოსამსახურე ვარ, მერე ეს ვარ, მერე ის ვარ. თავარია, რომ იმ საფეხურზე ავიდე, როცა მამა მეტყვის, შენ ხარ ჩემი შვილი, როგორც მე აჰა ძე ჩემი საყვარელი. ეს მარტო ქრისტეს კი არ უთხრა, ეს უთხრა მთელ კაცობრიობას, რომ ჩემი შვილი ხარ შენ, მაგრამ შვილი ჯერ კიდევ არ შემდგარი, ასე ვთქვა, ხო? აი ასე. ასე რომ აი ხატი დავწეროთ. მეორე მსგავსება. ხატი ჰიპოსტასურია, არაფერი. მე ქრისტეს ვგავარ, მეორე ზესს ვგავარ, მეორე პირს ვგავარ ჰიპოსტასურად, მაგრამ ეს არაფერი არ არის. მთავარია მსგავსება. აი ეს არის, მსგავსება უფრო მაღალი საფეხურია. ეს ბუნება, ეს არის უსია. მეორე პირის სამის მეორე პირის უსი არა მაქვს. ხატება, მხოლოდ ხატი მაქვს. ხატში რა იგულისხმება? ხო, ისი ჩვენ არა, ხო, ვილაპარაკეთ თუ არა, შეიძლება არა. Ну, ეს არის, რომ ადამიანს აქვს თავისუფალი ნება. ეს მისი ჰიპოსტასური თვისება, თავისუფალი ნება და შემოქმედებითი უნარი. აი ეს ორადორი რამ. აბა ხატი რა არის სხვა? აი ეს არ არის გარეგანი გამოხატულება, ღმერთს არ აქვს არც ხელი, არც ყური. კი, ხანდახან ლაპარაკია ყური მომაპყარ. შენი ხელი, მაღალი ხელი მფარავდეს. ეს ყველა ანთროპომორფიზებია, ну ეს ბუნებრივია, რომ ადვილად შევიდეს ჩვენ თავში თუ რაზეა ლაპარაკი. თორემ ძირითადად ეს ხატი იგულისხმება ამაში. მაგრამ როგორ ჩანს ეს ხატი მაინდამაინც არის? კი, თავისუფალი ნება მაქვს, თავისუფალი ნება რომ მქონდა, აი საშინელ რაღაცაში ჩავარდი. თავისუფალი ნება, შემოქმედება რომ მაქვს, შეიძლება შემოქმედება მე ვერ მიხსნას, მაგრამ ეს არის რაღაც ღირებულება. მაგრამ თავარია მე აი მსგავსება მქონდეს, უსია მქონდეს, ეს არის, რომ მე არ ვიყო გარეთ ჰიპოსტასად, ცალკე როგორც ინდივიდი. არამედ მქონდეს მე მსგავსება ზესთან. და იმავდროულად მამასთან და წმინდა სულთან ცხადია. მაგრამ პირველ რიგში მე ძესთან მაქვს საქმე. თავიდან რომ გამოცხადა რომ ის არის ძე და მეც ძე ვარ, მამის ძე, ჩემთვის ეს გასაგებია, გაუგებარი არ არის, არა? მაგრამ იქ ლაპარაკია სამებაში მარადიულ ძეობაზე, მარადიულ მამობაზე, რომ მამა სულ მუდა მამაა და ძე სულ მუდა ძეა. აი და ძე არასოდეს მამა არ არის, იმიტომ რომ ეს მისი ჰიპოსტასური თვისებაა. ხო, კარგი. ეს ასე. ეს ნახეთ ასე. აი, ასე შენი რა დაგვიწერა. კარგი კალიგრაფიით, რომელიც დაკარგულია ახლა. აღარ არის, ეს დაგვჭირდება ახლა ჩვენ. ხო, ხო. აი, ასე. ხო. აი, ახლა წამსის სიმბოლოში ქრისტეზე რა არის ნათქვამი? ძეზე. შობილი და არაქნილი.
ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ორი სიტყვა არიანი არიანოს არიოსი წინააღმდეგ იყო ნათქვამი. არიანი არიოსი ამბობდა, რომ ქრისტე შექმნილია და ხოლოდ შემდეგ გახდა ღვთისშვილი. მაგრამ მანამდე იყო დრო, ესაც ქრისტე შექმნილი იყო და როგორც ჩვენ ისე. მე შექმნილი ვარ მე. ადამიანი, როგორც ადამიანი შექმნილი ვარ. კი მე მამისგან დავიბადე, ცხადია, ხო ამასაც მნიშვნელობა აქვს, აი ჩვენი მშელობისთვის, მაგრამ მე როგორც ადამიანი შექმნილი ვარ. ღმერთმა მე არ დამბადა. ღმერთო თავისი სუბსტანციით, არა სუბსტანცია ლათინური სიტყვაა და კარგი სიტყვაა ამ ხრი. ღმერთო თავისი ბუნებით ვეშვე მე. არავითარი ჩავარდნა, არავითარი დავიდარება, არავითარი კაცობრიობა, არავითარი ეს ყველაფერი საშინელება არ იქნებოდა. ეს ისტორია არ იქნებოდა. მაგრამ მან შემქნა მე იმ პირობით, რომ მე მსგავსება და მოვიპოვა, მისი მსგავსება მოვიპოვა, ბუნებით მას შეუერთ. აი ეს არის მიზანი. მაშინ მე შობილი და არაქმნილი. რა განსხვავება მათ შორის? შობილი ნიშნავს, რომ ყველა ადამიანი შობს ადამიანს თავის ხატად და თავის მსგავსებად. იმიტომ რომ ჰიპოსასურათაც ადამიანს არა მე პიროვნება შვა განუმეორებელი უნიკალური მე კი არა საერთოდ ყველა პიროვნება და ბუნებითაც უსიაც მისი მაქვს მამის უსია მაქვს მე რადგანაც ეს არის ადამიანობა ხომ მაგრამ როდესაც მოქანდაკე მარმარილოსგან აკეთებს რაღაცას სავის თვითო მსგავს და თავის ხატებას ეს არ არის შობა ეს არის ქნა რადგანაც ეს არ არის, არ არის. ესა ეს ქანდაკება არაზროვნებს, ქანდაკება არ მოძრაობს, ქანდაკებას არ აქვს ცოცხლი, ქანდაკებას არ შეუძლია რეპროდუქცია. არ არის, აი ეს არის. ღმერთმა შექმნა ადამიანი. იმ პირობით, რომ იგი მსგავსებას მოიპოვებდა. აი ეს არის. კარგი. ახლა ხო ჩვენ თქვით ახლა მივიდეთ ახლა ბოლომდე მივდივართ ქრისტეში არის ორი ბუნება მოცემული. ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია სოტერიოლოგიური თვალსაზრისით, ამაზე მე ჩვენ გვექნება საუბარი ცხადია და გავიხსენებთ ამასაც. რომ ორი ბუნებაა. მე შეიძლება მიხსნას ხოლო და ხოლო იმან, ვისაც აქვს ჩემი ბუნება. და ჰიპოსტასურათაც არის ჩემი მსგავსი. ასე რომ ქრისტეს ერთ პიროვნებაში მოცემულია ორი ბუნება. მაგრამ როგორ არის ეს მოცემული? ნიკეისკრებაზე ამის წარმოდგენა ჯერ კიდევ არ იყო. არა. აქამდე არ მისულ არ იყო აზრი უბრალოდ აქა ეჭები არ იყო და ნუ ასე არის და არის. მაგრამ შემდეგ რაღაცა დაიწყო გადახრები. ერთმა ასეთი მიმართულება შექმნა, რომ ქრისტეში პრევალირებს, ანუ გაბატონებულია ღვთიური, რა თქმა უნდა, ბუნებრივი ასეთ არის, აღმოსავლეთში ასეთი წარმოდგენა, ესეთი ერესი, რომ აღმოსავლური წარმოშობის არის, დასავლეთში არ გაჩენილა მონოფიზიტობა. მონოფიზიტი რას ნიშნავს? მონოფიზიტი ნიშნავს ერთ ბუნებიანობას. ქრისტეს კი აქვს ორი ბუნება, მაგრამ ღვთის ბუნება ძლებს და თავის თავში მოაქცევს და არაფერი, ადამიანი აღარ არის ქრისტე. თუ ადამიანი არ არის, მაშინ როგორ უნდა მიშველოს მე? გაუცხოებულია ჩემგან. ასე არ არის? და მეორე იყო კიდევ რა. მეორე, ახლა ეს კიდე გასაგებია, იმიტომ რომ შეუწონადია ერთმანეთს მიმართ ღვთის ბუნება და ადამიანის ბუნება. რა არის ადამიანის ბუნება? არაფერი არ არის, ნამცეცია. შეიძლება. მაგრამ მეორე რა არის? მეორე პრევალირებს რა. ადამიანური ბუნება. ქრისტეს ბუნებას. რომ ადამიან ქრისტეს ბუნება როგორც თიუხო ღმერთისა ნაკლებად არის. ნაკლებს ძლებს. ძლებს. ესეც შეიძლება გასაგები იყოს. კი ბატონო. მხოლოდ მაშინ ორი კრება იყო, ხომ? 325 წელს ნიკეის კრება, 381 წელს კონსტანტინოპოლის კრება და შემდეგ იყო ქალკედონის კრება 451 წელს. აი სწორედ აქ ჩამოყალიბდა ესეთი 4 ნიშანი. ანუ მდგომარეობა, მოდუსი.
ეს არის დოგმატია, ეს არის დოგმატი. აი ამ სიტყვებით არის დოგმატი გამოხატული. ამას მე შემდეგ აქვს განვითარება აქვს, აგერ მე მოვიტანე და ამას გამოგიგზავნი თქვენ, აი როგორი იყო. ხო. ну, ახლა ეფესოს კრებაზეც იყო ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ამ დოგმატის სახით არ გამოქვეყნებულა ეფესოს კრება 431 წელს დაიწყო და 2 წელიწადი გრძელდებოდა. 433 წლამდე გაგრძელდა და იქ იყო ლაპარაკი, აი, ნაგე ამასაც გამოგიგზავნით. მაგრამ აი რა წერია? ამით ჩვენ ვაღიარებთ, რა აღვიარებთ უნდა იყოს. ვაღიარებთ კი რა, აღვიარებთ. რატო? აღ ვ პირველი პირის ნიშანი. ამით აღვიარებთ, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე ზღვთისამხოლოდ შობილი არის სრული ღმერთი და სრული კაცი სამშვინელი და სხეულით. შობილი მამისგან მისი ღვთაებობით უწინარეს საუკუნეთა, ხოლო უკანასკნელ ხანებში იშვა თავად იგი კაცობით მარიამისგან ქალწულის დაშენდა. ერთარსი მამისა ღვთაებობით და ერთარსი ჩვენი კაცობრიობით, რადგან მოხდა შეერთება ორი ბუნების. მაგრამ რა მოუვიდა ამ ბუნებას, ამ ორ ბუნებას და მის ჰიპოსტას რა მოუვიდა ერთ პიროვნებას? ამაზე დაფიქრდნენ უკვე ქალკედონის კრებაზე 451 წელს და ეს დოგმატი გაიშალა. და აი, ახლა ამას მე არ წაიკითხოთ, რა თქმა უნდა. აი, აგერ. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? დადარი. შეურევნელად, რას ნიშნავს შეურევნელად? შეურევნელად, შეურევნელად, შეურწმელად, ესეც შეიძლება თარგმნოთ, ნიშნავს იმას, რომ ადამიანისა და ღვთის ბუნება ერთ ჰიპოსტაში, ანუ ერთ პიროვნებაში არსებობს, მაგრამ ერთმანეთში არ ერევა, არ შეირწყნა, არ შეირწყნება ერთმანეთში. და რაღაც სხვა არ წარმოიშვება. შუალედური მსგავსი რაღაცა, ნუ როგორც გინდა ისე თქვით. შეურევნელად, ანუ შეურწმელად არსებობს ეს. ესეც შეიძლება არ შევიდეს კანტის თავში, ანუ ჩვენ თავში. მაგრამ ეს არავითარი მნიშვნელობა ამას არ აქვს. შევა, არ შევა, არა. მე რო დოგმატია, ჭეშმარიტება, როგორ ტერტულიანი ამბობდა, რომ შეუძლებელია, მაგრამ მაინც მწამს. აი ეს არის. შეუცვლელად. რას ნიშნავს შეუცვლელად? შეუცვლელად ნიშნავს იმას, რომ არც ერთმა შეცვალა მეორე და არც იმან თავისთან არ დაიმდგონა თვითონ. არ შეიცვალა. ორივე შეუცვლელად არიან ორივენი ერთმანეთის გვერდით. ცდილობს კაცური ბუნება ცდილობს რაღაც შეცვალოს იქ. ცდილობს ალბათ, არ ვიცი. ასე ისე არ არის, ასე დინამიურია ეს ყველაფერი ურთიერთობა ალბათ. ახლა შეიძლება ამას ვაჭარბებდი, ასე არ იყოს. მაგრამ არაფერი არ გამოდის, ვერ შეცვლის. და ისიც ამას ვერ შეცვლის. ადამიანი რო ვერ შეცვლის ღვთაებრივს, გასაგებია, როგორ შეცვლის, მაგრამ ისიც რო არ ცდილობს ღვთაებრივი ბუნება, რომ შეცვლოს ადამიანური. ო, აქედან ძალიან ბევრი დასკვნა გამოდის თვითონ ადამიანის ღირსებისა და მისი თავისუფალი ნებისა და მისი, ასე ვთქვათ, უნიკალობის შესახებ, რა ძვირფასი ადამიანი ღმერთისთვის. აი იონე ოქროპირი ამბობს, რომ ერთადერთი, სადაც ღვთის თავისუფლება შეზღუდულია, წარმოიდგინეთ ახლა, როგორ უნდა იყოს შეზღუდული ღვთის თავისუფლება. ეს არის ერთადერთი ადამიანის თავისუფალი ნება. რომ ადამიანის თავისუფალი ნების წინაშე ღმერთი უკანიხებს ყოველთვის. უკან როარ დაიხიოს, ყველაფერი დამთავრდებოდა. კისერს მოუგრეხდა ადამიანს და შეიყვანდა იქ სამოთხეში, სადაც მას არ უნდა შესულა. აი ასე ხოლმე ბავშვებს ეუბნებიან, რაც არ გინდა, ნუ მოგცეს ღმერთმაო. აი ეგ არის. არ მინდა, არ მინდა, გაიძახის ბავშვი. რაც არ გინდა ღმერთმა, ნუ მოგცეს და არ შეზალებენ. აი ასე. მე გიცდი შენ. აი როცა მოხვალ, ღია, კარები ღია. აი ასე მთელი სახარება ეს არის. რეკდეთ და გაგიღებენ. თუ არ დარეკავ, არანაირ გაგიღებს. აი, ასე არ არის? ნამდვილად ასე. ხო. შეუცვლელად. აი ეს არის. მესამე განუყოფლად.
ეს ოდნაგაც სვანაერ ასპექტში გადადის, ეს განუყოფლად რას ნიშნავს? განუყოფილია ზღადია, ორივე განუყოფილია სხვადასხვა. მაგრამ ეს ნიშნავს რას, რომ აი ეს ორი ბუნება ჰიპოსთას, ანუ პიროვნებას ქრისტესას შუაზე არ ყოფს. რომ ასე არ არის, რომ აქრისტე არის ორი, ესე იგი ერთი პიროვნება, პიროვნება გაყო, ერთი პიროვნება არის ღვთაებრივი, მეორე პიროვნება არის ადამიანური. მაგრამ ეს ამ ცოტა მე არ მესმის ძალიან კარგად, არ მესმის, ვერ გეტყვით რომ მე ბოლომდე მესმოდეს, მაგრამ არის ახარებაში ესეთი ადგილები და ამაზე ჩვენ ვიტყვით, სადაც დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვა ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, მე ჩემს აზრს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, არც ნიკეისკრების, არც ეფესოს, არც ქალკედონის, არაფრის მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ მაინც, რატომ ეს შეიძლება დოგმატი არ იყოს, ეს შეიძლება იყოს თეოლოგუმენი, რომლის გამოთქმის საშუალება ყველას აქვს. ეს არის კერძო აზრი, რა, რომ არის მდგომარეობები ხანდახან, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ქრისტე აქ არის ღმერთი, აქ არის ადამიანი. აი ორი გამ, ორი ძალიან მნიშვნელოვანი სცენა ბიბლიაში, ახალ აღთქმაში, სახარებაში კერძოდ. თაბორის თაბორის თაზე, თაბორი არ არის ნახსენები, მაგრამ თაბორის ნათელით არის ცნობილია ეს მოვლენა. სამი მოწაფე წაიყვანა იესო ქრისტემ, იოანე, იაკობი, იოანე და პეტრე. და სხვა შორის ეს სამი კიდე სხვაგან დაყავდა მას. სხვებს განუტევებდა, დარჩით თქვენ ეტყოდა. აი ერთი იაირის ქალიშვილი რო გააცოცხლა იქაც, ყველა გაყარა და თქვენ შემოდის სამიად. და ეს სამი წაიყვანა თაბორის თაზე. ტრადიციით ასეა თაბორის თაზე, იმიტომ რომ იმ ადგილებში სხვა მთა არ არის. აი ეს რაღაცა კონუსივით არის მთა, არც მაღალი არაფერი. და აქ რა, აქ ქრისტე გამოეცხადა მათ თავისი ჭეშმარიტის სახით, რომელიც არასოდეს არ გამოცხადები არავის. ისე რომ ისი ტანისამოციც გაცისკროვნებული იყო, სპეტაკი იყო ტანისამოციც, აქეთ მოსე იყო, იქეთ ელია. ეს ესქატოლოგიური პირები არიან ესენი და აქ გამოაცხადა მან თავი ჭეშმარიტი თავი. როგორ ვიყო და შეასწრეს თვალი და ისევ დახუჭეს და ვერ. შემდეგ მე-14 საუკუნეში იყო კონსტანტინოპოლში იყო გრიგორი პალამა, რომელმაც თქვა, რომ აი ეს თაბორის ნათელი არის, ისეთი ნათელი, რომლის ხილვა შეუძლია ადამიანის თვალს, თუ რა თქმა უნდა გარდაიქმნება ეს თვალი. აქ ლაპარაკი არა ქრისტეს ფერის თვალებაზე, რომელიც სულ მუდამ ერთია და არის და არის, არამედ მოციქულების, ამ სამი მოციქულის ფიზიკური თვალის თვალებაზე, ფერის თვალებაზე. რომ ეს შევძელი, დაუღამებელი, ამ დაუსრულებელი, დაუსაბამო ნათელის ხილვა. და პალამა ამას ამბობს, შეიძლება ამის ხილვა, იმიტომ რომ ისი ხაზმი ჩამოყალიბდა, ისე მდუმარე ღვთისმეტყველება, კონტემპლაციები, ესა და იქ ბერები ვარჯიშობდნენ და რაღაც ნათელს ხედავდნენ. ხო, ყოველ შემთხვევაში, აი ესე დღესაც არიან ისი ხაზები. ეს იხია ნიშნავს შვიდობას, სიწყნარეს, უსიტყველობას, სიგე, სიმშვიდე, სადაც როდესაც ეცხადება ადამიანს ღმერთი. აი ახლა ელიაზე გეტყვით. ელია წინასწარმეტყველი, რომელიც აგერ მარჯვენა ქრისტეს მარჯვენა მხარეს არის, ელია უდიდესი წინასწარმეტყველი, რომელიც აფერ არ დაუწერია. ხოდა ღმერთმა უთხრა, აი დადექი კარმელის თაზე, დადე გამოქვაბულთან, დადექი და მე გამოგეცხადებიო. უცდის. აწყდა ქარიშხალი, მაგრამ არ იყო აქ ღმერთიო. წამოვიდა თქეში, ახლა მე კიდე რაღაცებს ვამბობ. არა, აქ არ იყო. იზრა მიწა, აქ არ იყო ღმერთიო. და უცებ, სიჩუმის ხმა მოისმოა, ეგ თარმოთ ის სიტყვები, რაც წერია. აქ იყო ღმერთიო, წარმოიდგენიათ? აი რა დაუმტკიცა. ხო, ეს თაბორის ნათელი. თაბორზე ამას ლაპარაკობ ჩვენ. აქ რა თქმა უნდა ბუნებითი ღმერთი გამოჩნდა. აქ როგორ შეიძლება ადამიანზე ვილაპარაკო, როდესაც მისი ტანისამოსიც კი გასპეტაკდა ამ ნათლით. ხო და ქრისტემ უთხრა, ხმა არ დაზრათ არავისონ ამის შესახებ.
იმიტომ რომ შეუძლებელია ამის ატანა, აი ამ ჭეშმარიტების ატანა. უშინაც ამისმა კითხვა თქვენმა კოლეგა სტუდენტმა, კი მაგრამ რატომ რომ ღმერთს იხილავს და მოკდები ცოცხალი არ და რა თქმა უნდა ვერ დარჩები ცოცხალი. ან დაგაბრმავებს, ან საერთოდ გაგანაცრებს, არა? მოსეს შემთხვევაში? ხო, ისეც არ არის ხილვა, ეს მხოლოდ გადატანითი მნიშვნელობით არის ხილვა. მოსემაც ვერ იხილვა. აი ახლა მოსეს უყურეთ. ხო. დავშა ერთი 7 წუთი. აი მოსე რა არის? მოსეს და გამოგეცხადებიო. ჩამოიარა და თვალზე ხელები ააფარა, ღმერთმა ხელები სათქონ ააფარა. ზურგი დაინახა მარტო, პირი ვერ დაინახა. პირი რო დაინახა, ნუ ცოცხალი ვერ დარჩებოდა, ცხადია. აი ზურგი ნახა მოსემ, ისე როგორც ჩვენ ახლა თვარეს უყურებთ, იქიდან მხარეს ვერ უყურებთ ჩვენ. აი ესეთი ანალოგია ძალიან საინტერესოა. რომ ჩვენ მხოლოდ ეს თვარი ვიცით, აქედან აი თავი ზოლები, რაღაცა ტოპოგრაფია თვარის, საზღვა არის, რაღაცა არის. შეიძლება ადამიანიც დაინახო იქ. მაგრამ ზურგი? ზურგი კი არა, ის ზურგია, მაგრამ ის არის თავი როგორც ჩანს. სადაც ეშმარიტება იმალება, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ. ხო. ახლა მეორე. მეორე. გეციმანის ლოცვა, ეს ერთ-ერთი უკანასკნელი. გეციმანის შემდეგ დაატყვევეს ქრისტე, ვიცით? გეციმანის სამი, იგივე სამი მოწაფე წაიყვანა. იფხიზლეთო. ვერ იფხიზლეს. ხო და ეს ხარ არის ხოლმე ლუკას, იქ ქრისტე ამბობს: "ო მერთო, გამარიდე სასმისი, თუ შეიძლება, თუ არა და როგორც იყოს, როგორც ნება შენი იყოს." აი აქ ადამიანმა თავისი ნება დასთმო. ხო, აქ თავისი ნება. მე ის ერესი შეიქმნა, რომ ორნებიანია, ერთნებიანობა, თითქოს ქრისტეს ერთი ნება აქვს, არა, ორი ნება აქვს. მაგრამ ეს ერთი ნება დამორჩილებულია ღვთიურ ნებას. არა თავი, არა ბატონის, არა რომელიმე ადამიანის, არა იმისი, არა ღვთის ნებას არის დამორჩილებული, ამაზე მეტი რა გინდა. აქ ადამიანმა წარმოთქვა ეს სიტყვები, ხო? მაგრამ რა თავარია ლუკამ, ლუკას სახარებაში ეს. ალბათ პეტრემ გადასცან, იაკობმა, ან იოანემ, არ ვიცი, ვინ უთხრა, რომ ქრისტეს ოფლი სისხლის წვეთად ეცემოდა ძირსო. აი როგორი აგონ, როგორ აგონიაში იყო ადამიანი. აი ღმერთი არ შეიძლება ასეთ აგონიაში იყოს. წარმოუდგენელია, ხო? აი აქ ადამიანი ნახეს. და კიდევ ერთ-ერთი უკანასკნელი, სულ 7 სიტყვა თქო ჯვარზე უკანასკნელად. ერთ-ერთი ასეთი სიტყვა არის სვაშორის ფსალმუნიდან თქვა სიტყვა: "ღმერთო, ღმერთო, ჩემო, რატომ დამტოვე?" ფსალმუნი არა ებრაული ფსალმუნი, რომელზეც დაიწერა, არამედ არამეული ფსალმუნი, რომელიც ქრისტეს მშობლიური ენა იყო. დაახლოებით ერთნაირად ჟღერს. ებრაულად არის: "ელოი, ელოი, ლამა აზავთანი." არამეულია: "ელი, ელი, ლამა საბახთანი." არამეულად თქვა. ვინ ამბობს ამას? ღმერთი ამბობს? ღმერთი როგორ იტყვის ამას, როდესაც ყველაფერი იცის? ახლა არის ხანდახან დავაქერ ინტერნეტში, ხელახლა დაწვა დავარო ქრისტეს ადამიანურ ბუნებას, ადამიანურ ჰიპოსტასს, უბრალოდ ერთი ჰიპოსტასია, ხო, და ქრისტეს როგორც ადამიანს ქონდა სრული ცოდნა? არა, ერთი ამბობს, რომ სრული ცოდნა ქონდა აბსოლუტურად, იმიტომ რომ ღმერთში იყო ის. მაგრამ თუ ასეა, მაშინ ჯვარზე როგორ თქვა ეს სიტყვები? აუგებარია. წყურია, ვინ თქვა? აღსრულდა, ვინ თქვა? ღმერთს დასასრული არ აქვს და ადამიანად თქვა. აღსრულდა და მიიბარა სული მისი. მისი სული მიიბარა. ხო. კარგი. აი მაშინ ეს არის სწორედ აი ეს განუყოფლად. განუყოფლად არის, მაგრამ ამის დამტკიცებელი იყო ეს, რომ განუყოფლად არის, ხან ასე იქცევა, ხან ისე იქცევა. როდესაც იგი გააცოცხლებს მკვდარს, ლაზარეს ან ვინმეს, იაირის ასულს, ღმერთია რა თქმა უნდა, ღმერთის ბუნებაა. მაგრამ როდესაც ჭამს, როდესაც იცინის, როდესაც მწუხარებაშია ლაზარეს გამო, რა თქმა უნდა, ადამიანი მწუხარებს. და შემდეგ ბოლო ეს არის განუშორებლად, სულ მუდამ არის და არის.
ისე კი არა რომ მარტო სიცოცხლეში რომ იყო. ეს გასაგებია კიდევ, მაგრამ დამთავრდა სახარების დრო დამთავრდა. აღდგომა იყო და რასთავალი იყო ამაღლება, რა მოხდა ამაღლების დროს? ამაღლების დროს ეს ადამიანის ბუნება მეორე ბუნება ადამიანისა აიტანა ზემოთ სამებაში. აი დღემდე ეს არის მნიშვნელოვანი დოგმატი. შეიძლება ამის წვრიმანები რაღაცა ჩვენ ვერის ხნათ გამოვიკვლიოთ, მაგრამ დღემდე არის ასე უნდა ვთქვათ, რომ დღემდე ადამიანური არსება მას ახლავს იქ და ეს არის ჩვენი ხსნის გარანტია, რომ მე იქ ვარ ჩემი ბუნებით. გასაგებია? მე როგორც იპოსტასი შევიქმენი ღვთის ხატად, მსგავსება ვერ მოვიპოვე, მაგრამ ქრისტემ წინდი ჩადო სამომავლოდ, რომ მე მსგავსებასაც მოვიპოვე და მე ვიქნები ღვთიურ ბუნებაში. და არავითარი ორი ბუნება არ იქნება? არა, ესეც არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანს ისეთი ფასი აქვს, რომ მუდამ ადამიანია. კიდე მიდის დრო, დრო კიდე მიდის და ადამიანი ახაც ადამიანი და იქაც ადამიანი იქნება. ხო, აი ამას ვლაპარაკობდით ჩვენ. ხო, კიდევ რა არის აქ? რა არის აქ? კიდევ რა არის? რა არის? რა არის? რა არის? ხო. ხო, ახლა შეურევნელად რომ არის და შეუცვლელად ისა, სხვა შორის ძალიან კარგი მაგალითები აქვთ, დამთავრდება ახლა, მაგალითები აქვთ წმინდა მამებს, მაგალითად ცეცხლი და კინა. ეს ყველა ჭედელმა იცის. ქურაში რა გავარვარებულია ეს. ცეცხლი ათლიანად, მაგრამ რკინა, რკინა, შევა რკინად და ცეცხლის ბუნება ეძლევა მას. თუმცა არა, კინის ბუნებაც აქვს, არაფერი არ შეცვლა და ცეცხლის ბუნებაც აქვს. აი, ერთ იმაში, ერთ რკინაში. ამა ძალიან ხშირად იყენებენ კანტის თავისთვის. აი ასეა. ხო. კი ბატონო, ძალიან კარგი. ხო, და ამას მიიღებ ყველაფერს. დიდი მადლობა.